მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მაყურებელო და მსმენელო. იმედია ყველანი კარგად ხართ, ყველაფერი კარგად არის, იყავით იმედიანად, რაც თავარია. ამ შეშლილ მსოფლიოში. და ამ შეშლილ მსოფლიოს ერთ-ერთი დეტალი მინდა დღეს გავიხსენო. ალბათ პროგრამები ვიწყეთ. იყო რაღაცეები და არის რომელიც დღეს მოქმედებს. დავიწყოთ. იყო დრო, როცა მსოფლიო რუკა მხოლოდ 3 კაცის ოთახში იხატებოდა. იყო დრო, როცა ჩვენი მომავალი ფურცელზე გადადიოდა. იალტა სახელად ზღვისპირა კურორტი, ხო? რეალურად კი იმპერიების ხელახალი განაწილების თეატრი. აი ამ თემაზე მინდა დღეს ვისაუბრო. რატომღაც გამახსენდა ის პერიოდი, როდესაც უკვე ეს ასაკში ვიყავი. არც პატარა და არც დიდი. და ეს კადრებიც კი მახსოვს, იალტის შეხვედრის, მალტის შეხვედრის უпростоრედ. ეს ბობოქარის ზღვა, ხმელთაშუა ზღვის და მოდით გავაგრძელოთ. მალტა ხმელთაშუა ზღვის ქარებს შორის თითქოს მშვიდობის სიმბოლო. მაგრამ სინამდვილეში ბიძგი ერთი ძალის გლობალურ ჰეგემონიად ქცევისთვის. 45 წელი ცხოვრობდით იალტის წესრიგით. შემდეგ მალტას წესებით. ახლა სად ვართ? ასე კითხულობს ბრიტანელი პროფესორი რიჩარდ საკვა. ამ ვიდეოში მოგიყვებით, როგორ გაიყო მსოფლიო იალტაში, როგორ ჩაიშალა მრავალ პოლარული მოდელი მალტაში და როგორ დავრჩით დღეს გადაუნაწილებელი მომავლის წინაშე. 1945 წელი მეორე მსოფლიო ომი დასასრულს უახლოვდება. სამეული სტალინი, რუზველტი, ჩერჩილი. შეხვედრის ადგილი ლივადიას სასახლე ყირიმში, იმპერიული რუსეთის ძველი სიმბოლო. ოფიციალურად იალტის კონფერენცია იყო მშვიდობის გეგმაზე შეთანხმება. რეალურად კი მყარი შეთანხმება გავლენის სფეროების შესახებ, მეგობრებო. დასავლეთისთვის ეს იყო დემოკრატიის გაფართოება, სტალინისთვის უსაფრთხოების ზონა, საბჭოთა იმპერიის ახალი რუკა. პოლონეთი. გასაღები. ვის ეკუთვნოდა მისი მომავალი დასავლეთს თუ მოსკოვს? მიუხედავად ჩერჩილის პროტესტისა და რუზველტის იმედებისა, სტალინმა მაინც თავისი გაიტანა. აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები ssrs-ს გავლენის ქვეშ მოექცა. ასე დაიდო ფუნდამენტი იალტის წესრიგის სამყაროდ ორად გაყოფისა. დეკემბერი 1989 წელი. ცივი ომის ბოლო აკორდი. მალტის კონფერენცია. ამჯერად სცენაზე არიან ჯორჯ ბუში უმცროსი და მიხეილ გორბაჩოვი. ადგილმდებარეობა ორი ხომალდი ხმელთაშუა ზღვაში. ისეთი ღელვა იყო, სასწაული ხდებოდა, რომ აი თითქმის ჩაშლამდე იყო მისული ეს ცალკე თემა. სიმბოლო დიპლომატია ომების გარეშე. ბერლინის კედელი უკვე დაცემულია. აღმოსავლეთ ევროპა თავისუფლებისაკენ ილტვის, ეცინება ხოლმე, კომუნიზმი კრიზისშია. მალტა იყო ცივი ომის დასასრული. ოფიციალურად არა ხელმოწერით, არამედ განწყობით. აი ეს არის თავარი. გორბაჩოვი ცხადად ამბობს, ჩვენ არ ვაპირებთ ძალის გამოყენებას ჩვენს მეზობლებთან მიმართებაში. საინტერესოა. ბუში კი ფრთხილი ოპტიმიზმით პასუხობს, ჩვენ არ ვცეკვავთ ეიფორიით, ჯერ ადრეა. ეს იყო პოსტ-იალტის ეპოქის დასაწყისი მსოფლიო ერთპოლუსიანობის გზაზე. მაგრამ როგორც საკვას ლექცია ნათლად აჩვენებს, მალტა 1989 წელს არ იყო ახალი დასაწყისი. ეს იყო წრეზე დაბრუნება. იალტიდან მალტამდე და უკან. აი ეს უკან ნიშნავს იმას, რომ ისტორიამ წრე დახაზა. იალტამ შექმნა წესრიგი, ორ ბანაკს შორის ძალთა ბალანსი. მალტამ ეს წესრიგი მშვიდობიანად დაასრულა, ყოველ შემთხვევაში ასე სჩანდა. დასავლეთმა გაიმარჯვა უპირობოდ,
საბჭოთა კავშირი იშლება. სოფლიო ერთპლუსიანი ხდება ამერიკის გარშემო, რა თქმა უნდა. მაგრამ როდესაც წესრიგი იშლება, რაღაც ახალს გზა ეხსნება. ეს ახალი წესრიგი მალე გადაიქცევა ქაოსად, იუგოსლავიის ომები, ნატოს გაფართოება, ფერადი რევოლუციები და ბოლოს უკრაინის ომი. კითხვა: მართაც დასრულდა თუ არა იალტა მალტაზე? მალტა შესაძლოა ყოფილიყო ახალი იალტა, ახალი წესრიგის საწყისი, მაგრამ განსხვავებით იალტისგან აქ არ ყოფილა დეტალური შეთანხმება, არც გავლენის ზონების ზუსტი გამოყოფა, არც უსაფრთხოების გარანტიები. დასავლეთი მივიდა გამარჯვებულის პოზიციიდან. გორბაჩოვი მარცხის იმპერიის წარმომადგენელი, თუმცა იდეალისტი, ვიცი, ესე ჩანს ყოველ შემთხვევაში. დასავლეთმა მიიღო ყველაფერი, მაგრამ მას არ გაუწვდია ხელი გარღვეულ ჩამოშლილ აღმოსავლეთისკენ. შედეგად რუსეთში გაჩნდა მტანჯველი განცდა, დაკარგული იმპერიისა და მოტყუებული იმედებისა, მალტა შესაძლოა გადამწყვეტი გარდატეხის ნაცვლად დაკარგული შანსიც აღმოჩნდა. დღეს როცა მსოფლიო ისევ პოლარიზაციის გზაზეა, იალტას და მალტას გაკვეთილები უფრო აქტუალურია, ვიდრე ოდესმე. გეოპოლიტიკა თამაშად რჩება წესებით თუ მის გარეშე. ძალაუფლება გადანაწილებას მოითხოვს არა მხოლოდ სამხედრო, არამედ ეკონომიკურიც ხო, მაგ მიმართულებითაც. და რაც თავარია, დიპლომატია ან იწყობს წესრიგს, ან ანგრევს მას. იწყობს. იალტა გაყოფის სიმბოლო, მალტა ახალი ეპოქის დაპირება და ჩვენ ეს არის თავარი კითხვა. შესაძლოა ახალი იალტა გველოდება ან უკვე გვიახლოვდება ახალი მალტა. ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, ვისთან ერთად ავირჩევთ სამყაროს მოწყობის გზას. თუ 1945 წელს საბჭოთა კავშირი თანასწორ მოთამაშედ იქნა აღქმული, 1989-ში იგი გამარჯვებულად აღარავის ეჩვენებოდა. გორბაჩოვი კი დასავლეთის პარტნიორად, მაგრამ არა თანასწორად, არამედ მორჩილად იქნა ჩათვლილი. მორჩილი გორბაჩოვი. გორბაჩოვმა ირწმუნა დასავლეთის დაპირებები, რომ ნატო აღმოსავლეთისკენ არ გაფართოვდებოდა, მაგრამ ეს დაპირებები სიტყვიერად დარჩა. არც ერთ დოკუმენტში არ აისახა. და მხოლოდ რამოდენიმე წელიწადში დაიწყო ის, რასაც რუსეთში გადაგდება და აღიქვამდნენ. სწორედ აქ ჯნდება სარკე, რომელიც გვაჩვენებს ჩვენს წარსულს, როგორც გაფრთხილებას. როცა დასავლეთი გამარჯვებას ზეიმობდა, რუსეთი დამცირების გრძნობას აგროვებდა. და ამ გრძნობამ როგორც ბუმერანგმა ბოლოს დაბრუნება დაიწყო. 2007 წელს მიუნხენის კონფერენციაზე ვლადიმერ პუტინი პირველად კაფიოდ ამცნობს დასავლეთს, რომ ცივი ომი არ დასრულებულა. უბრალოდ ერთმა მხარემ თავი გამარჯვებულად აღიარა და მეორე დამარცხებულად დატოვა. აი, ასე დაიწყო ახალი ისტორია, რომელიც ძველი ილუზიებისგან დაიბადა. ისტორია, რომელსაც თუ ყურადღებით დავაკვირდებით, აღმოვაჩენთ, რომ არ არის ახალი, ის ბევრჯერ უკვე გამოუცდია კაცობრიობას. იალტიდან მალტამდე და უკან. ეს არაა მხოლოდ ლექცია საერთაშორისო ურთიერთობებზე. ეს არის გაფრთხილება. ისტორია არასდროს მთავრდება. მისი მარყუჟები, როგორც ძველი ფილმის, როგორ ვთქვათ, აი ლუპი, ხო? ისევ და ისევ იმეორებს წარსულს, ანუ თავიდან ბოლომდე ტრიალებს, კადრი ისევ რევერსზე, ესე რომ ვთქვათ, თუ იმედგაცრუება და ძალაუფლების თამაში რჩება მუდმივად მექანიზმად. მომავალი ჩვენი საერთო პასუხისმგებლობაა. თუ ვერ ვისწავლით წარსულიდან, მას ისევ და ისევ გავიმეორებთ, ხოლოდ უფრო ძვირად და ძალიან მძიმედ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა რომ იყურებთ.